მკითხებ. მდინარეზე ვიწრო ხიდი იყო. ამ ხიდზე ორი ჯიუტი თხა შეხვდა ერთმანეთს. გვერდის აქცევა შეუძლებელი იყო. ერთ-ერთს უკან უნდა დაეხია და გზა დაეთმო. უკან დაეხიე, უთხრა ერთმა მეორეს. ნუ რას უკაცრავად, რატომ უნდა დავეხიო? მე პირველი ამოვედი ამ ხიძე. შენ თვითონ დაიხიე. არც ერთს არ უნდოდა უკან დახევა. მოუვიდა ჩხუბი. დაეჯახნენ ერთმანეთს რქებით. ჯუტმა თხემა თავი ვეღარ შეიკავეს და ყირამალა გადაეშვნენ წყალში.